დღეს ახალი სტილით 5 მაისს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს ღირს თეოდორე სიკიოტის, ანასტასიო პოლეუეპისკოპოს, წმინდა მოციქულებს ნათანაელს, ლუკას და კლიმენტის, ღირს ვიტალის. ღირსი ვიტალი პატრიარქ იოანე მოწყალის დროს ჩავიდა ალექსანდრიაში. იგი სერედის მონასტერში მოღვაწეობდა. 60 წელს მიღწეულმა ბერმა უჩვეულო ღვაწლი იტვირთა. მოსახსენებელში ჩაიწერა ალექსანდრიის ყველა მეძავის სახელი და მათთვის ლოცვა დაიწყო. ღირსი მამა დილიდან საღამომდე გულმოდგინედ მუშაობდა. გასამრჯელოდან თავისთვის მხოლოდ პურის ნაჯარს ყიდულობდა. მორჩენილ ფულს კი ერთ-ერთ მეძავს აძლევდა და სთხოვდა ცოდვით არ დაცემულიყო. შემდეგ მასთან ერთად იკეტებოდა, მთელ ღამეს ლოცვაში ატარებდა, დილით კი უჩუმრად მიდიოდა. ყოველ ღამე ასეთ ღვაწლში იყო იგი. ალექსანდრიის მოსახლეობამ არ იცოდა ბერის საქციელის ნამდვილი მიზეზი და შეურაცხყოფდა მას. ღირსი ვიტალის ლოცვამ მრავალი დაცემული ქალი გადაარჩინა. მათ ფიცი ჰქონდათ მიცემული სულიერი მამისათვის, რომ არავის ეტყოდნენ მათი გამოსწორების მიზეზს. ერთმა ქალმა გატეხა ეს ფიცი, რისთვისაც ეშმაკისაგან იკვემა. იგი მხოლოდ ღირსი ვიტალის გარდაცვალების შემდეგ მის ხელზე შეხებით განიკურნა და ცილის მწამებელ ალექსანდრიელებს ბერის კეთილსაქმეებსა და ღვაწლზე მოუთხრა. რამდენიმე ალექსანდრიელმა ღირსი მამა პატრიარქთანაც კი დაასმინა, მაგრამ წმინდა იოანე მოწყალემ არ დაუჯერა მათ. ერთხელ ცაროსკიპოდან გამოსული ვიტალი შეეჩეხა მეძავებთან მიმავალ ჭაბუკს, რომელმაც სილა გააცნა მოღვაწეს და უთხრა, რომ ქრისტეს სახელს შეურაცხყოფდა. მაშინ ღირს მამამ აღუთქვა ყმაწვილს, რომ ისეთ სილას მიიღებდა, მის ყვირილზე მთელი ალექსანდრია შეიყრებოდა. მალე ღირსი მამა ვიტალი გარდაიცვალა, რის შემდეგაც იმ ჭაბუკს ბოროტის სული გამოეცხადა და საშინელი სილა გააწნა სახეში. მის ყვირილზე უამრავი ხალხი შეიყარა. ასე აუხთა წინასწარმეტყველად. რამდენიმე საათის შემდეგ ჭაბუკი გონს მოეგო და წმინდა ვიტალის სენაკისაკენ გაიქცა. იგი შენდობას თხოვდა ღირს მამას. სენაკის კართან ყმაწვილი განიკურნა და შეკრებილ ხალხს ყველაფერი მოუთხრა. მან წმინდანის კელის გარზე დააკაკუნა, მაგრამ პასუხი ვერ მიიღო. როცა კარი გააღეს, ნახეს ხატის წინ მუხმოყრილი გარდაცვლილი ბერი, რომელსაც ხელში გრაგნილი ეჭირა. მასზე ეწერა: კვიდრნო ალექსანდრიისანო, ნუ განიკითხავთ, სანამ არ მოვალ სუფალი, საჯული, ჭეშმარიტი. წმინდა იოანე მოწყალემ დიდი პატივით მიაბარა მიწას წმინდა ვიტალის ნეშტი. ამის შემდეგ ბევრმა ალექსანდრიელმა აღთქმა დადო, რომ სხვას არ განიკითხავდა. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ.